Pardonoba, pirueli kshi, madloba da gilutsavt. Tu ki vinde mahsendeba martlats, nu chemia sakise da chemi taobis adamianebs, romeltatvisats, ai rots ekha gmirebze laparakoben. Me makhsos ekha Dinamos kverdze vtskhorovdi da tkveni vardishebi iqo to fizikurat ro daginakhavdit, kho, mosavlebi da megobrebi, ver vijerebdit rom tkven chovlebri adamianebi iqavit. Da akhlobit ege tsarmodgene maqs ekha rotsa uqure patara bavshebs rogor damokidebuleba aqt chveni bichebis mimart. Ეს დამოკიდებულება კიდევ უფრო მეტად გამძარცვდება და გაიზრდება, რა ძალიან კარგია. Კარგი მაგალითები არიან ეს თანამედროვე თაობაც ქართული ფეხბურთელების, მათ აი გუშინ აჩვენეს, როგორც თამაშით, ასევე თამაშის შემდეგ თავიანთი დამოკიდებულებით, თავიანთი ქცევით, თავიანთი განცხადებებით, განცხადება პოლიტიკურს არ გულისხმობ, რა არის მათთვის საინტერესო განცხადება. Თავი რა არის ცხოვრებაში, აი ამ ყველაფერი ძალიან კარგი მაგალითები არიან, მაგრამ პირველ რიგში თქვენი დაბეშტილებები მატჩის შედეგების მიმართ. Რამდენად ისტორიულ და მნიშვნელოვანია შედეგი? Ნუ ეხლა ამაზე ოცნებობდა ყველა. Გულშემატკივარი სპეციალისტი, ფეხბურთელები, ვეტერანები, თანამედროვე ვინც არიან და ეს ოცნება ასრულდა, ხო? Ეს არის ყველაზე მთავარი. Ეხლა რო ვილაპარაკოთ თამაშების ხარისხზე რაღაცა, კი შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მაგრამ ეგ ჩაბარდა ისტორიას. Აღარავის არ ახსოვს, აი დღესაც უკვე არ ახსოვს, როგორი თამაშეთ, ვთქვათ, ლუქსემბურგთან და როგორი ხარისხის თამაში იყო საბერძნეთთან, ხო ისტორია? Თავარია რეზულტატი, გავაკეთეთ ის, რასაც ნატრულობდა ყველა, გავედით ფინალურ სტადიაში და უნდა ვიფიქროთ ახლა როგორ მოემზადება გუნდი, თითეული ფეხბურთელი, იმიტომ რომ მე მაინც პარალელს გავუსმევ, რომ არ არის, ვთქვათ, ეს თამაშები და იქ თამაშები ერთ და იგივე. Სულ სხვა დონის გუნდებია, ჯერ ერთი ეგენი გავიდნენ, არა ვთქვათ, ერთა ლიგით, თუნდა ესეც ძალიან დიდი პრესტიჟია, ეგენი გავიდნენ თავის ჯგუფებიდან. Ესე იგი, მაღალი კლასის გუნდები ახლა პორტუგალიაზე რო ვილაპარაკოთ, მე მგონია, რომ ეგ ერთ-ერთი უძლიერესი გუნდია და სხვა ამტკიცებს ყოველ წელს და როგორი ფეხბურთელები ყავს. ვთქვათ, იგივე თურქეთი, იგივე ჩეხეთი. ამიტომ პარალელი და მიზანი უნდა ქონდეს, რა იქნება წინ, თორე უკან ეგ უკვე ისტორია. Აი რა ჩეხება წინ. Ჩვენ გუშინ მომსწრენი გახვდით თამაშით, სადაც თითოეული მოთამაშე, მათ შორის შეცვლაზე შემოსულიც, თავიანთ მაქსიმუმი თითქოს გამოავლინეს. ყოველ შემთხვევაში არ დაგვჩენია განცდა იმისა, რომ ვიღაცამ რაღაცა დააკლო. მეტიც მე პირადად უნდა გამოვთქვი, რომ შედეგის მიმართ ცოტა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი სტატისტიკის და ბევრი მოცემულობების გათვალისწინებით და პირველივე აწუთში მივხვდი, რომ გუნდი სწორი ტაქტიკური მონახაზითაც თამაშობდა, მაგრამ რაც მთავარია, ფსიქოლოგიურად იყო მომზადებული ისე, რომ ამ ტაქტიკურ მონახაზს არაც და მიუხედავად ბერძნები ძალიან ბევრი პროვოკაციის. Შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ნუ რაღაა დარჩენილი 2-3 თვეა უკვე ევროპის ჩემპიონატამდე, რომ გუნდი თავის საუკეთესო ფორმაშია, თუ გვაქვს კიდევ პოტენციალი იმისა, რომ კიდევ უფრო უკეთესად მოემზადოთ? ფეხბურთში სიტყვა პოტენცია არ არსებობს. Რაც არ უნდა მაღალი დონის ფეხბურთელი იყოს, პელე, მარადონა, ჩვენი ფეხბურთელები ვინც იყვნენ და ჩემი დროის ფეხბურთელები, ყველას აქვს პოტენცია, ქონდა უფრო მაღალი. Და თითოეულ ფეხბურთელს რო კითხო, შეგეძლოთ უფრო მაგრე გეთამაშა? Კი, შეგეძლო. რაღაცა, აი მე მაგალითად ახლა რომ კითხო, მე ვიტყოდი, რომ მე რაღაცას შევცვლიდი, ვთქვათ, მომზადებაში, დამოკიდებულებაში და ვეცდებოდი, რომ უფრო მაგრად მეთამაშა. Ამიტომ, რა თქმა უნდა, ამ ფეხბურთელებსაც არ არის მაგათი მაქსიმალური პოტენცია. Არც ისჭირდებათ, რომ ვიღაცებმა გაბერონ, რომ აი სად მიდიხართ, მოტივაცია აქვთ, უკვე იქ რომ მოხდები და ესე ჩემპიონატში თამაშობ, თანაც პირველად, ესე იგი ეს უკვე ძალიან დიდი მოტივაცია. Ერთი რამე გვაკლია ნამდვილად, ეგ არის გამოცდილება, იმიტომ რომ ესე ტურნირებში რომ თამაშობ, აუცილებლად ძალიან დიდ როლს თამაშობს ეს გამოცდილება, იმიტომ რომ აი როგორ დაიწყო თამაში, როგორ თქვა ამ და თუ იმ მომენტში როგორ მოიქცე და ესე შემდეგ. Და ვარსკვლავებთან, მსოფლიო დონის ვარსკვლავებთან გიწევს მოედანზე პირდაპირ შეხება და ეს გარკვეული კომპლექსი. Ამ ხრ ჩვენს ლეგიონერებს გარკვეული უპირატესობა აქვს, შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ თავიანთ ჩემპიონატებში მეტნაკლებად თამაშობენ ძლიერ ფეხბურთელები. ძალიან მაღალი დონის მსოფლიო ვარსკვლავებთან. Და მაგრამ რო დაინახავ და გამოვა ვთქვათ რონალდო, ხო, იქ უკვე რაღაცა სვანაერად უნდა მოიქცე. Გამოცდილი ფეხბურთელი სვანაერად აღიქვავს და
ახალ გაზდა და გამოუცდელი, ცოტა სხვანაირად არის. Მე დარწმუნებული ვარ, ბიჭები ამისთვის მზად იქნებიან, თუმცა ბატონობა, ჩვენ საუბრობთ ქართული ფეხბურთის მნიშვნელოვან გამარჯვებაზე, არ გვავიწყდება რომელია მთავარი ნიშნული, რომელი იყო დღემდე, ხო? ეს იყო ევროპის თასების მფლობელთა თასი, თქვენი და იმ გუნდის ლეგენდარული თამაში, თქვენი მართლაც ლეგენდარული გოლი და რა სიტყოდით სკეპტიციზმზე, რომელიც წლების განმავლობაში არსებობდა ქართული ფეხბურთის მიმართ, მე მახსოვს. Თვალცვადევნებდი დისკუსიებს, ვესწრებოდი რაღაც როგორ ჟურნალისტი იმ პერიოდში და ასე შემდეგ, რომ საქართველოს ფეხბურთი დამოუკიდებლად იგულისხმება მაშინ უკვე საქართველოს დამოუკიდებლების გამოცხადების პარალელურად, მახსოვს ნოდარ ახალკაცის პოზიციები, მისი გამოსვლები და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ კიდე უფრო დეტალურად კვირას გავიხსენებთ დროებაში, მაგრამ რას ნიშნავს საქართველოსთვის ევროპის ჩემპიონატზე თამაში? Ყველაფერთან ერთად, როგორც საფეხბურთო კუთხით, ასევე ჩვენი სახელმწიფოსთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი ფეხბურთისთვის თუნდაც და ფეხბურთელების ინდივიდუალური წარმატებისთვის. Ну, ეხლა ჩვენ როიქ მოხდით, ეგ არის ძალიან დიდი ბიძგი. Უნდა იყოს, მე ეხლა არ ვიცი რა მოხდება. ამაზე თავს ვერ დავდებ, მაგრამ ეს უნდა იყოს ბიძგი ყველაფრისთვის, თავრობისთვის, კერძო ბიზნესისთვის, ახალგაზრდებისთვის, ახალგაზრდების, იმიტომ რომ უფრო მასიურად მოვიდნენ ფეხბურთში, იმიტომ რომ რაც უფრო მასიურია ფეხბურთი, უფრო მეტი ტალანტი გამოჩნდება. მეტი შანსია, რომ მეტი ტალანტია. Რა თქმა უნდა, ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა ზოგ სკოლაში, ეხლა მაგალითად ცულაქველიძე, ჩემი კოლეგა და მეგობარი, მაგასთან დადიოდა 300 ბავში, ვთქვათ, და რაც ეხლა ხვიჩა გაჩნდა ნაპოლიში, და რაღაცა ჩვენმა ნაკრებმა რაღაცეები პატარა რეზულტატები ანახა, უკვე მეუნებოდა იმზე შეხვდი, 500 ბავში ყავსო და აღარ ვიციო სად წავიყვანო, რაღაცა უნდა გავაფართო, რაღაც კიდევ მინდორი უნდა ავიღო სად. ამაში სახელმწიფოებმაც, მუნიციპალიტეტებმაც ხელი უფრო მეტად უნდა შეუწყოს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას მერე ჭირდება ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ ეხლა 300 ბავშვიდან 500 რო დაიწყებს თვითონ სკოლაში და იმებს სიარული, უნდა ივარჯიშოს სადო. ესე იგი ამაზე დაფიქრდებიან ყველა მუნიციპალიტეტები, თავრობაც ის ფულებს გამოყოფენ. შეიძლება ახლა რამდენი მდიდარი კომპანია საქართველოში. ჯერ ეს ნავთობ კომპანიები აიღე, მე სულ ჩემ გადაცემა სუმაგას ვლაპარაკობ, რომ თუ ამ დიდმა კომპანიებმა არ მოკიდეს კლუბებს, დღეს კლუბები არიან საცოდავ მდგომარეობაში ფინანსურად. ეროვნულ ჩემპიონატამდე მივედით მაინც. Ну, ახლა ვინმეს თუ გონია, რომ მილიონი ლარი გუნდისთვის ფულია, ეგ არაფერი არ არის. Минимум კლუბს უნდა კონდეს 10-15 მილიონი და მაქსიმუმ უნდა კონდეს 60-70 მილიონი, მაშინ არის ძალიან ძლიერი განვითარება. ამიტომ აი ეს ყველაფერი, ჩვენი ნაკრების ეს გასვლა ძალიან დიდ ბიზნესს ისწევს აუცილებლად, რომ ეს განვითარდეს და უფრო მეტი ჩაიდოს ფეხბურთში ფინანსები და განვითარდეს. Და კიდევ ერთხელ უბრუნდები ამ ბოლო კითხვას და მეც არ მოგაცდენთ, საქართველოს საფეხბურთო ნაკრები ევროპული გუნდია? Ჩვენ ევროპაში უნდა ვთამაშობდეთ? Აი მე შემთხვევით არ მიყვავს ყველაფერი იმ 30 წლის წინანდელ დისკუსიამდე, რომელსაც ბევრი პესიმისტი ყავდა, იხსენებდნენ საბჭოთა კავშირის პირველობას და ასე ვთქვათ იმ პერიოდის შესაძლებლობებს, მერე უკვე რუსეთის ჩემპიონატის შესაძლებლობებს. რას ნიშნავს ქართველი ფეხბურთელისთვის, საქართველოში დაბადებული გაზრდილი ფეხბურთელისთვის ევროპული ასპარეზი? Რა თქმა უნდა, უნდა თამაშობდეს. იმიტომ რომ ჩვენებმა, მე ჩვენ თაობას არ ვიძახი. აი ახალი თაობა მოვიდა და ახალი რეალობაა, ხო, 70-80 წლის შემდეგ. აი რამდენი ჩვენი ფეხბურთელმა ითამაშა უკვე უდიდეს კლუბში, კახა კალაძე. ორი გზის ჩემპიონთა ლიგის მოგებული. შოთა არველაძე აიაქში და ერთი პერიოდი ყველაზე მაგარი ფეხბურთელი ითვლებოდა ჰოლანდიაში, ხო სწორია? Რამდენი, ეხლაც რამდენია იგივე ხვიჩა, იგივე მამარდაშვილი. Თანაც უკვე პირველ ნომრებად არიან თავის კლუბებში, ისე კი არა, რომ ვიღაცები უფრო მაგრა თამაშობენ, ვიდრე ისინი. ესენი არიან პირველი ნომრები. Და რა თქმა უნდა, კიდე უფრო მეტი ფეხბურთელი მოხდება კაი გუნდში და კაი კლუბებში ითამაშებენ და ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენი ადგილი არის ევროპაში და უნდა იყოს. მე და თვლი კიდევაც რომ ცოტა მოგვიანებით ხვდები ჩვენ ამ იმაში. ეხლა ჩვენთან რო იყოს სათანადო ფინანსები კლუბებში და საერთოდ,
Mă dar tu ne boli varo, upro adre mochte bodi, taiam. Mă se uza shiro, Europuli sapeh burto, rulkaze. Ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს დავამატებ იმას, რომ მე წარმომიდგენია მაშინ საქართველო რო ევროპის ნაწილი ყოფილიყო, ვოვა გუცავევი როგორც მსოფლიო დონის უმაღლესი პროფესიონალი და ფეხბურთელი წარმომიდგენია რა მასშტაბის წარმატებებს მიაღწევდა იმ დიდ ასპარეზზე, ისევე როგორც ბევრი თქვენი მაშტელი კოლეგა. კი, რა თქმა უნდა და ეს მართლა სამწუხაროა, იმიტომ რომ იმის გარდა რომ საბჭოთა კავშირის ფარგლებში ვითამაშეთ და რაღაცა ვანახეთ, ჩვენ ნამდვილად ღირსები ვიყავით, რომ უფრო მაღალ ასპარეზზე გვეთამაშა. Მადლობა კიდევ ერთხელ გილოცავთ, წარმატებები ქართულ ფეხბურთს და პირადად თქვენ წარმომიდგენია რა. Გულშემატკივრებს უსურებ დიდ ფეხბურთს. Მადლობა.